შეხვედრა ჩაის ფაბრიკის ნანგრევებთან ახალი მემარჯვენეების საარჩევნო კამპანიას განაგრძობენ ახლების ლიდერი დავიტ გამყრელიძე და ოზურგეთის პარტიის მაჟორიტარობის კანდიდატი ლევან კალანდაძე ამბობენ რომ წლების წინ ოზურგეთში 61 საწარმო ფუნქციონირებდა სადაც ათასობით ადამიანი იყო დასაქმებული დღეს კი ადამიანების დასაქმება მხოლოდ საბიუჯეტო ორგანიზაციებშია შესაძლებელი და ისიც მხოლოდ ხელისუფლების მომხრეებისთვისაა ხელმისაწვდომი შეძლებული ოჯახი სოფლად და ქალაქად გამყრელიძემ ამორჩეულოს პარტიის წინა საარჩევნო პროგრამა გააცნო საშუალებაც და შემოსავალებს. იმიტომ რომ 1000 ლარი არა 4 წელიწადში. ჩვენ გვინდა დღეს აქ წარმოვადგინოთ ის კონკრეტული გეგმა, რომლის მიხედვითაც შესაძლებელი იქნება, რომ მინიმუმ თითო სოფელში, მინიმუმ თითო დასახლებულ პუნქტში ერთი საწარმო მაინც იყოს, რაც მოგვცემ შესაძლებლობას, რომ ოჯახში იყოს 1-2 დასაქმებული ადამიანი, რაც უნდა გახდეს საფუძველი იმისა, რაც არის ჩვენი პროგრამის მთავარი მიზანი, შეძლებული ოჯახი სოფლად და ქალაქად. დღესდღეობით როგორც ყველა საქართველოს ყველა რეგიონი ისეა ჩვენი კუთხეც გაჯერებული და ისეა ჩვენი კუთხიდან ხალხი წასული.